ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობთ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. როგორ აფასებს მოსახლეობა დენის ტარიფის გაძვირებას? სამხრეთის კარიბჭემ ბორჯომში ადგილობრივი მოსახლეობა გამოკითხა. ვის გაეხარდება, რომ ელექტროენერგია რომ მოიმატებს? ვინ იტყვის იმას ნეტა, რომ რა კარგი გიქნიათ? ეგ ჩემ ჯიბეზეც სადა ახლა პენსიონერი კაცი ვარ, ხო? ეგ არა ჩემ ჯიბეზე არ დაარქვა. აბარასია. ხო, რაზე უნდა მოუმატონ ახლა? რა დაკლება შეპირდნენ და მომატება იქნება. ძალიან არასწორი იქნება ეხლა გადასახადების აწევა, იმიტომ რომ ხალხს ძალიან უღატაკესად არის ხალხის მდგომარეობა დაცემული. რა ვიცი, სოციალურ პრობლემებს თუ არ მიხედეს, აჯანყებამდე მივა ხალხი. მოდიან, აი, ცალობით ყიდულობენ გეფიცებით, თუ არ მეცოდებოდეს ხალხი, საცოდავ დღეში აქ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ახ ხალხი დღეს. მოგვიმატეს და არ არის ასიამოვნო, ხალხი ისედაც გაუბედურებულია. ანუ ძიმეთ დააწება, როგორ ფიქრობთ? ძალიან ძიმეთ. იმიტომ რომ ეხლა ამობენ 5 თეთრიო და სექტემბერში 10 თეთრიო. ეს იქნება ძალიან ცუდი. გამოსავალი რა არის თქვენი აზრით? როგორ თავრობა უნდა შეიცვალოს მეტი რა? ვის უნდა რომ გაიზარდოს ტარიფი? არავის არ უნდა. ეს როგორ აისახება? უფრო ძიმ ძიმეთ აისახება ყველა მოსახლეზე ძიმეთ აისახება, რა თქმა უნდა. დენჯერ გაიზარდა, სულ ვერ გადავიხდი, რა ვქნა. მიჭირს. სულ ძალიან მიჭირს. 82 წლის ქალი ვდგივარ, საცოდავად აღრო, პური ვიყიდო მარტო და მივიტანო სახლში ბავშვებთან. ისე ხო ვიხდით, ახლა მოდენას ზევდა, ახლა კიდე დაიმატოს кайიარ. პენსიონერებს მეტი რა გვიდა. გააძვირონ ყველაფერი და გაათვიქნებით. ეს მე მგონი არასწორია, ხაც რატომ გაიზარდა. ბავშა. დავით, აბა რატომ გაიზარდა? ამ გაჭირებულ ხალხს ან ბორჯომში რა არის, არაფერი არ არის, არა გვაქვს და ახლა ელექტროენერგიის გაზ დაუნდა კიდე. ძალიან სწორად აისახება მოსახლეობა, იყო ძალიან გაჭირვება არის. სამსახური არის და ხელფასზე რა ხალხს და პენსიებზე არიან და რა უნდა გადაიხადონ, არის საინტერესოა. ძალიან გაუჭირდება ხალხს ძალიან. მაგრამ უბრალესობა უკმაყოფილო იქნება ამის გამო. იმიტომ რომ პირიქით ელოდებიან ტარიფების დაწევას და არა მომატებას და ეს ჩემი აზრია, მაგრამ მე მგონი ჩემ აზრს ძალიან ბევრი გაიზიარებს. ძალიან არ მინდა შევარდნაძის დრო მოვიდეს, არ მინდა. რას ქვია გრაფიკი? არ შეიძლება გრაფიკი. ვეღარ გაუძლებთ. 20 წელიწადი დავითან ჯეთ მაგუში გობით 30 წელს. ეხლა ეგ უკვე ზედმეტია. ზედმეტია. უკვე სხვანაირად წავასაკე.